ვიზიტი მეგობრები რომ ძალიან ნაყოფიერი შედეგიანი, ძალიან მნიშვნელოვანი, დროული, მოკლე, ასე ვთქვათ, ბლიც კომენტარები. გამოსვლა პრემიერის ძალიან საინტერესო, ყოველ შემთხვევაში ვისაც მოვესაუბრე ჩემ კოლეგებს აქ, მათი ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია. მე მგონი რომ კითხვა პასუხის ასე ვთქვათ ფაზა ისი გამოსვლის იყო არანაკლებად საინტერესო. საინტერესო იყო ის კონკრეტული, თუნდაც მწვავე შეკითხვები და პასუხები. მოკლედ პირველი ვიზიტი ჩვენი პრემიერის ევროსაბჭოში შეიძლება შევაფასოთ როგორც ძალიან დადებითი, ძალიან კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანი საქართველოსათვის და ეს ორმხრივი შეხვედრები, რომელიც მას ჰქონდა ამ ორი დღის განმავლობაში, ახლა ჩვენ ჰქონდა შეხვედრები რუმინეთის პრემიერთან, ძალიან კონკრეტული საუბარი ორმხრივ ურთიერთობებზე, რეგიონზე, შავი ზღვის, რა თქმა უნდა, ენერგეტიკაზე, ასე შემდეგ. მოკლედ მე ვთქვი, რომ ძალიან კარგი, ძალიან მნიშვნელოვანი იყო. შენ პრემიერ-მინისტრს ჰქონდა საკმაოდ ხანგრძლივი არაფორმალური კონსულტაციები დავით ბაქრაძესთან. არა, ცით მე დავინახებ, რომ ბატონი პრემიერი ესაუბრებოდა ბატონ დავით ბაქრაძეს და მე შეგნებულად არ შეუერთია მეტად საინტერესო არაფორმალურ. და რაც ჩემი აზრით ძალიან კარგია, როცა პრემიერი და უმცირესობის ლიდერი ხვდებიან ერთმანეთს, თუნდაც სტრასბურგში, კარგი იქნება თუ უფრო ინტენსიური იქნება ეს დიალოგი თბილისში, საქართველოში. ეს არის დემოკრატიის ნიშანი, რომ ოპოზიცია და უმრავლესობა პარლამენტში, მთავრობა, კარგი იქნება თუ ჩვენ პრეზიდენტი ჩაერთვება ამ პოზიტიურ დინამიკაში, ერთმანეთს ესაუბრებიან, მათ აქვთ კითხვები, მათ აქვთ პასუხები. რაც მიანიშნებს იმაზე, რომ ჩვენ ვითარდებით როგორც დემოკრატიული ქვეყანა, ჩვენ ძალიან კარგია.